Kide vertkhel mogesalmebit, es aris Kronika 14 saatze, me Levan Kvatashidze var da gamoshobas shinakhavt. Rats nishnavs kveqnisa da tavdatsvis uts'qebistvis akhali sabrzolo momzadebis tsentris gakhsna. Detalebi randomime tsutchi. As 87 inficirebuli da 46 gankurnebuli patsienti pirdapiri chartva kronikashi. Ახალქალაქში უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ახალი ცენტრი გაიხსნა. ღონისძიებას თავდაცვის მინისტრი თავდაცვის ძალების მეთაურთან ერთად დაესწრო. Მანამდე კი ახლად გახსნილი მომზადების ცენტრი დაათვალიერეს. ამ წუთებში კი ცერემონიის დასკვნითი ღონისძიება იმართება და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ბატონო გენერლებო, მივესალმები. Მეუფე ნიკოლოს, მივესალმები ჩვენს გუბერნატორ სამხარის პარლამენტის წევრს. ბატონო ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, მე მინდა განსაკუთრებით მივესალმო ჩვენი გმირის ზაზა ფერაძის ოჯახს, მის მეუღლეს და მის შვილებს. Მადლობა გითხრა მათ ზაზა ფერაძის მიერ გაწეული ღვაწლისთვის, თავდადებისთვის, გმირობისთვის, რომელიც მანომში ჩაიდინა. მან გვაჩვენა დაგვიტოვა მაგალითი თავგანწირვისა. თავგანწირვისა საკუთარი თანამებრძოლებისადმი, საკუთარი სამშობლოსადმი. ეს არის მაგალითი სიყვარულისა ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის გახსნას აქ ახალქალაქში. მოგეხსენებათ, რომ საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრი ატარებს ზაზა ფერაძის სახელს. დღევანდელი დღე არის უაღრესად მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ თქვენთვის, ჩვენთვის, ყველასთვის, ჯარისთვის და სამხედროებს, არამედ ამ რეგიონის მოსახლეობისთვისაც. მოგეხსენებათ, რომ ამ ბაზას ყოველთვის ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა. ეს ბაზა ატარებს 200 წლიან ისტორიას. აქ ქვედანაყოფები არსებობდნენ 200 წლის განმავლობაში და ბოლოს 2007 წელს, როცა რუსეთის ჯარმა დატოვა აღნიშნული ბაზა, ამ ბაზას ჰქონდა ფუნქცია დაკარგული. ეს ბაზა ისტორიულად ყოველთვის იყო ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ მომხდარიყო ინტეგრაცია სოციალურ-ეკონომიკური მიმართულებით. უაღრესად დიდი დატვირთვა ჰქონდა ამ ბაზას, ვინაიდან ძალიან ბევრი ადგილობრივი მოსახლეობა იყო დასაქმებული და მათი ჩართულობა იყო ყოველთვის თვალშისაცემი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ფიქრობთ, რომ საწყის საბრძოლო მომზადების ცენტრის გადმოტანა ახალქალაქში არის მრავალმხრივი მიმართულებით ბევრი ეფექტის მომტანი. პირველი ის, რომ ცენტრი სრულად არის მზად ერთნაკადზე 800 როგორც საკონტრაქტო, ასევე სავალდებულო რეკრუტი მიიღოს და მოამზადოს, და როგორც ვთქვი, აღნიშნე, ეს ცენტრი მნიშვნელოვან ფუნქციას შეასრულებს რეგიონში ინტეგრაციის კუთხით და ხელს შეუწყოს ჩვენი მოსახლეობის ეკონომიკურ და სოციალურ კეთილდღეობას. ეს ცენტრი არის, მეგობრებო, ჩვენი აღშენებლობის პროცესის ერთ-ერთი ხელშესახები მაგალითი, რომლის ფარგლებს ჩვენ დავიწყეთ მთელი ინფრასტრუქტურის განახლება. მოგეხსენებათ, რომ 250 ობიექტზე ჩვენ თანამედროვე სტანდარტის, ნატოს სტანდარტის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობას ვახორციელებთ. სამუშაოები დასრულდება წლის ბოლოს და მანამდე ჩვენ ყველანი ერთად ვიხილავთ თანამედროვე, ასე თანამედროვე ბაზების გახსნას. მე ასევე მინდა მადლობა გადაუხადო გენერალ მათიაშვილს და თავისი ძალებს და თემს შემადგენლობას იმ სამსახურისთვის, რომელსაც ისინი ეწევიან ჩვენი ქვეყნისთვის. მე ასევე მინდა მადლობა უთხრა მეუფეს მორძანებისთვის. ეკლესია და ჯარი ყოველთვის იყო და არის როგორც ერთი ორგანიზმი.
და სწორედ ეკლესიის თანადგომა ჯარისკაცებისთვის, ჯარისთვის არის უარყო მნიშვნელოვანი. ამიტომ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა ვუთხრა მეუფეს და სრულად საქართველოს საპატრიარქოს ჩვენს ეკლესიას გვერდში დგომისთვის. დიდი მადლობა ყველას, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დღეს მოგეხსენებათ, რომ არის სამხედრო ავიაციის დღე და მივულოცო ყველა მფრინავს, ყველა მთელს შემადგენლობას ავიაციის სარდლობის დღევანდელი დღე. მოგეხსენებათ ასევე, რომ ჩვენ დავიწყეთ მთელი საავიაციო პარკის განახლება და გაისათ 2021 წლის 19 სექტემბერს ჩვენ შევხვდებით განახლებული ავიაპარკით. დიდი მადლობა, მერთი იყოს თქვენი პარველი. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო გუბერნატორო, ბატონო გენერლებო, ბატონო ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო, მოწვეულო სტურმებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს თავდაცვის ძალებისათვის მნიშვნელოვანი თარიღია, რომელიც უკავშირდება საქართველოს ეროვნული გმირის უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის დაარსების დღეს. მინდა ყველას პირველ რიგში მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ნიშანდობლივია, რომ სწორედ დღეიდან საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრი განაგდება ახალ, თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ ბაზაზე. საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრი მნიშვნელოვან როლს ასრულებს თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის მომზადების საკითხში. ცენტრში მიმდინარეობს ყველაზე მნიშვნელოვანი საწყისი სამხედრო ცოდნის გადაცემა მომავალი სამხედრო მოსამსახურეებისათვის. დღეიდან ახალ ბაზაზე არსებული მაღალი სტანდარტების ინფრასტრუქტურა უზრუნველყოფს საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის მიერ რეკრუტების გაზრდილი რაოდენობის მიღებას და მათთვის უფრო მაღალი დონის სწავლებების ჩატარებას, რაც პირდაპირ აისახება თავდაცვის ძალების საბრძოლო სიძლიერისა და შესაძლებლობების განვითარებაზე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს თავდაცვის მინისტრს გაწეული ძალისხმევისა და მხარდაჭერისათვის. უგრძესი მადლობა მინდა ასევე გადაუხადო საქართველოს ეროვნული გმირის ზაზა ფერაძის ოჯახს პატრიოტული სულისკვეთებით სავსე შვილის აღზრდისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ზაზაშვილები ღირსეულად ატარებენ გმირი მამის სახელს. სასწავლო ცენტრის პირად შემადგენლობას უსურებ წარმატებებს და წინსვლას პროფესიული განვითარების კუთხით და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი თელს თავის ცოდნას და გამოცდილებას მიმართავენ თავდაცვის ძალების გაძლიერებისათვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ეს იყო ჩართვა ახალქალაქიდან, სადაც საბრძოლო მომზადების ახალი ცენტრი გაიხსნა. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. 187 ინფიცირებული, ბოლო 24 საათში, ასეთია 19 სექტემბრის COVID სტატისტიკა. დღეს გამოვლენილი შემთხვევების უმეტესობა კვლავ აჭარას უკავშირდება. ეპიდემიოლოგთა ყურადღების ცენტრში რჩება რამდენიმე რეგიონი. რაც შეეხება თბილისს, ერთ დღეში დედაქალაქში ინფიცირების 30 შემთხვევა გამოვლინდა. COVID კლინიკებიდან კი 46 პაციენტი გაწერეს. დავით ყურაშვილი გაგვაცნობს, როგორია ქვეყნის მასშტაბით დადასტურებული შემთხვევების გადანაწილება. ლევან, COVID რუკაზე აჭარა კვლავ ნარინჯისფერად რჩება, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო პერიოდში მიმდინარე გამოკვლევების შედეგად უმრავლესობა აჭარას მიეკუთვნება. სამ ციფრან ნიშს წარმოადგენს აჭარაში გამოვლენილი შემთხვევათა რაოდენობა, მათ შორის დღეს გამოვლენილი სწორედ აჭარაში იყო უმრავლესობა და ამ თემასთან დაკავშირებით დღეს დილით მარინა ეზუგბაიამ გააკეთა ტრადიციულ ბრიფინგზე განცხადება. ეს 187 დადასტურებული შემთხვევა ასეთი განაწილებით გახლავთ. 116 არის აჭარა, 30 გახლავთ თბილისი, 15 გახლავთ იმერეთი, სამეგრელო ზემოსვანეთი გახლავთ 11, გურია გახლავთ 4, კახეთი გახლავთ 3, შიდა ქართლი 3, ქვედა ქართლი 2, მცხეთათიანეთი 2 და სამცხე ჯავახეთი გახლავთ 1. გამოჯამთელებულების რიცხვი გაიზარდა 46-ით. იმერეთის რეგიონში დღეს გამოვლინდა 15 ახალი შემთხვევა, ნაწილი მიეკუთვნება პედაგოგთა კლასტერს, ხოლო ნაწილი კი არის ოქროს ბირჟაზე გამოვლენილი ინფიცირებულთა კონტაქტები. 16 ადამიანი განაგრძობს სწორედ ამ კლასტერიდან მკურნალობას კლინიკებში. ასევე დღეს 6 შემთხვევა გამოვლინდა სამეგრელოში, 2 კი ახალ მცირეწლოვანი არის კახეთის რეგიონიდან. დადასტურებულია COVID ინფექციის 6 შემთხვევა. 4 არის
საბერიოს კლასტერი, ერთი არის რამოდენიმე დღის წინ გამოვლენილი ხალბატონის შენაკიდან და მისი კონტაქტი და ასევე არის ბათუმიდან ჩვენს რეგიონში დროებით მყოფი პიროვნება. გამოკლეული ნიმუშებიდან ორი დადებითი შემთხვევა მივიღეთ. ეს ორივე შემთხვევა გახლავთ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში, უკვე არსებული ერთ-ერთი კლასტერის ახლო ოჯახური კონტაქტები. კერძოდ გვიმრიანთან დაკავშირებული ოჯახის კონტაქტები, ორივე მცირეწლოვანი ბავშვია, ოჯახის წევრები არიან. ჯამში 1658 ტესტი იქნა აღებული ბოლო 24 საათის განმავლობაში, საიდანაც 15 დადებითი შემთხვევა გვაქვს COVID-ზე. ეს რა თქმა უნდა ძირითადი ვიცით, თუ რომელია პირველ წყარო ინფიცირების, თუმცა ჯერჯერობით კვლევა მიმდინარეობს ნაწილზე. COVID-19 დაუდასტურდა ასევე სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელსაც, მას გუშინა უღეს ტესტი და გუშინო დაუდასტურდა ახალი კორონავირუსი, ის მივლინებით აჭარაში იმყოფებოდა და ამ დროისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით ინფიცირებულთა რაოდენობა არის 3306, ხოლო გამოჯამრთელებულთა რაოდენობა არის 1491. დავით ყურაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში. 187 შემთხვევიდან 116 აჭარაში გამოვლინდა. წინა დღეებთან შედარებით რეგიონში ინფიცირების დინამიკა მიკლო. არეული კლასტერების მიუხედავად ეპიდემიოლოგები კვლავ ცდილობენ დაადგინონ დადასტურებული შემთხვევების წყაროები. პარალელურად გრძელდება გაფართოებული ტესტირება. დარეჯან ჩხიკვაძე საუბრობს ბათუმიდან. ლევან, 116 COVID დადებითი და 28 გამოჯამრთელებული, ასეთია დღევანდელი დღის COVID სტატისტიკა აჭარაში, მიუხედავად იმისა, რომ გასულ დღეებთან შედარებით არის დაბალი მაჩვენებელი, რეგიონი მაინც რჩება ცხელწერტილად და არის ეპიდემიოლოგების ყურადღების ცენტრში. ინფიცირებულებს შორის არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს თანამშრომელიც. სააგენტომ შეაჩერა მოქალაქეების მიღება და ის ჩვეულ რეჟიმში მუშაობას უკვე შაბათიდან განაახლებს. შენობაში იმყოფებიან ეპიდემიოლოგები, ასევე ჩატარდება შენობის სრული დეზინფექცია და ეპიდემიოლოგები, როგორც ინფიცირების წყაროს, ასევე კონტაქტებს ადგენენ. ინფიცირებულებს შორის არის მეხანძრე მაშველიც, რომლის ცვლაშიც მყოფი ყველა მეხანძრე იმყოფება იზოლაციაში. COVID დადებით პაციენტებს აჭარაში 7 კლინიკაში მკურნალობენ. კლინიკების უმრავლესობა უკვე სრულად არის დატვირთული. მიუხედავად ამისა, ჯანდაცვის უწყებაში ამბობენ, რომ საწოლფონდის რაოდენობა საკმარისია და საჭიროების შემთხვევაში მოხდება დამატებით მობილიზებაც. რესპუბლიკურ საავადმყოფოს დაემატა 14 ახალი პაციენტი COVID ინფიცირებული. დღეისთვის ჯამში აყვავს 154 პაციენტი. აქედან 14 პაციენტი არის რეანიმაციულ განყოფილებაში. 5 პაციენტის მდგომარეობა კვლავ მძიმე რჩება. მათთან CPAP რეჟიმში მიეწოდებათ ჟანგბადი და მიმდინარეობს ინტენსიური მკურნალობა. განყოფილებაში ყავს 116 პნევმონიანი პაციენტი, ეს სხვადასხვა ხარისხის. გუშინ ერთი პაციენტი გამოგვიჯამრთელდა და გაეწერა, 13 კი გადაყვანილი იქნა каранტინის ზონაში. კლინიკაში ამ ეტაპზე ირიცხება 53 COVID დადასტურებული პაციენტი, მათგან 30 არის ბავშვი, ძიმე პაციენტები არ არის, 5 პაციენტი ახლა ეწერება და უკვე დარეზერვებულია ორი ოჯახი ბავშვები ჩემოდის. მოთხოვნის შესაბამისად საწოლფონდი იზრდება, ეს განისაზღვრება საჭიროების მიხედვით. ამასთანავე ემატება COVID სასტუმროებიც. ჯანდაცვის რგოლი მუშაობს სრულ კოორდინაციაში და თავისთავად ურთიერთთანამშრომლობს და ერთიანი მოქმედების სქემა მუშაობს ყველა სხვა უწყებასთან ერთად. ჩვენი თხოვნა არის და რეკომენდაცია მოსახლეობამ დაიცვას ის წესები, რაც არის გავრცელებული. სხვისპირა ქალაქში გამკაცრებულია მონიტორინგით, შეგახსენებთ, რომ ბათუმში ყველა შემომსვლელს თერმოსკრინინგი უტარდება. ეს იყო დარეჯან ჩხიკვაძე. ოკუპირებულ აფხაზეთში COVID ინფიცირებულთა რაოდენობა 43-ით გაიზარდა. ოპერატიული შტაბის ინფორმაციით, გუდაუთის საავადმყოფოში 73 COVID ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს, მათგან 8-ის მდგომარეობა მძიმეა, 14 კი საშუალო სიმძიმისაა. გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 9-ით გაიზარდა. ოკუპირებულ აფხაზეთში კორონავირუსის შემთხვევათა რაოდენობა 825 ადამიანს აღწევს, მათგან 225 პაციენტი განიკურნა, 7 კი გარდაიცვალა.
Машинист дворе Галская центральная районная больница развернут сортировочный пункт, где принимают пациентов с повышенной температурой. Морги антирекорды гамовлинда русачи болу 24 часа коронавирусит инфицировал тараоденобам болу твенахеварши пирвелад 6000 гадаачарба. Кардайцвала 144 пациенти. Амепидвитарэбис миухедават Кремльши мкацри шезгудобис дацэсэбис ауцилеблобас ჯერ ვერ ხედავენ. Тамар Гоцеридзе საუბრობს მოსკოვიდან. Коронавирусит инфицировался раоденобит русачи из Москвы лидеров, калакши мориги антирекорды дафиксирда болозда от сачи рвас от стахут адамиян даудги да ковид храмеди. Москвы измери мосахлеоба зарцмонептром вирусис меоре талгарик неба, да твит изоляции с режимис хел меоре чемогебис ауцилебло бардат геба. Тумца вирусологеби вараудове ром аминдис гауаре себастан эртат родесац этем адамианис иммунитети вирусис гавцелебис сихшире моиматепс. Русати изам тава Санитарული სამსახურიკი მოსახლეობას მოუწოდებს ატარონ პირბადეები, რადგან ვირუსი ყველაზე დიდი ალბათობით აეროზოლური გზით ვრცელდება, ამიტომ სოციალური დისტანციის დაცვა და პირბადეების დარება აუცილებელია. Русачидзам соплиоши шерджеруби дадгенили аром. Коронавируси даавадебис ганмеоребит шемтховеби аргуакс. Амис миухадават оламунда давицуат пирбадеебис режими. Канурчевлат имиса гадаидана туара вируси адамиянма. Чуэни да уцхоэли специалистебис дакуребит адамияни ромамас даавадеба гадаидана 90 дгис ганмолобаши вирусис гамавцелебелия. Иставс каргад грузнобс аракс аранайри симптоми. Цхуиридан ки вирус майнц гамоопс. Вимеореб ром ту винме пикропс ром мас ковиди агар даемартеба радган укве гадаидана унда ицодес რომ გარშემო მყოფთათვის საფრთხეს წარმოადგენს. COVID-ნიჰილიზმი საკმაოდ დიდი პრობლემა გახდა, ამიტომაც უნდა გავითავისოთ, რომ პირბადეების დარება აუცილებელია. Ქვეყანაში მკაცრი ლოკდაუნის გამოცხადების აუცილებლობას ვერ ხედავს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რუსეთში წარმომადგენელი მისი თქმით, ქვეყანა ეპიდაფეთქებას იმ შემთხვევაში გადაურჩება, თუ კი სპეციალური სანიტარული სამსახურები ეპიდემიოლოგიურ სამუშაოებს დროულად ჩაატარებენ. COVID მა დაგვანახა, რომ ის სეზონზე დამოკიდებული არ არის. Ყველა ელოდა, რომ ზაფხულში ყველაფერი დამთავრდებოდა, მაგრამ ასე არ მოხდა. Უფრო მეტიც განაგრძო გავრცელება და ზოგან იმატა ინფიცირებულთა რაოდენობა. Ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიღებული გამოცდილების გამოყენების მოდელირება მოხდეს. უნდა მოხდეს COVID-ის გადაცემის ჯაჭვების დროული შეჩერება. ეს მნიშვნელოვანია, ასეთი მუშაობა მიმდინარეობს და ვიმედოვნებთ, რომ მკაცრი საკარანტინო ნორმების შემოღება არ გახდება საჭირო, როგორც რუსეთში, ასევე ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. Ეს დამოკიდებულია რამდენად სწრაფად იქნება გამოვლენილი გადაცემის ჯაჭვები, მოხდება კონტაქტების დადგენა და ჯგუფების იზოლირება. Სკოლების შემდეგ კორონავირუსმა შეაღწია უმაღლეს სასწავლებლებშიც. Თუ კი სტუდენტს COVID-19 დაუდგინდა ორკვირიან კარანტინზე გადადის ის ჯგუფი, სადაც სტუდენტი სწავლობდა და არასრულად უმაღლესი სასწავლებელი. Მიუხედავად ამ ეპიდვითარებისა, რუსეთმა კიდევ 4 ქვეყანას გაუხსნა საერთაშორისო საზღვარი და 21 სექტემბრიდან აღდგება ფრენები ყაზახეთის, ყირგიზეთის, ბელორუსიისა და სამხრეთ კორეის მიმართულებით. Ბელგიაში კორონავირუსის შემთხვევების ზრდის და შესაბამისი საპასუხო ზომების საკითხს უშიშროების საბჭოს მომავალ სხდომაზე განიხილავენ. ინფიცირებულთა რაოდენობამ უკვე 97.926 შეადგინა, გარდაცვლილია 10.000-მდე ადამიანი. Გაზაფხულის შემდეგ კი ქვეყნისთვის ყველაზე მძიმე თვე 2 სექტემბერი აღმოჩნდა. კარანტინშია 20.000-მდე ადამიანი, თვითიზოლაციაში რჩება ბრიუსელის მერიც, მას 2 დღის წინ კორონავირუსი დაუდგინდა. კეთევან ქარდავა გვერდდება ევროპის პოლიტიკური ცენტრიდან. Მიმდინარე კვირა ბელგიის სამეფოში ეპიდემიოლოგიური ვითარების თვალსაზრისით დამაკმაყოფილებლად ვერ ჩაითვლება. პირიქით სიტუაცია გაუარესდა, თუმცა ბელგიაში ამბობენ, რომ ეს ქვეყანა არ არის გამონაკლისი და იგივე ხდება ევროკავშირის ქვეყნებში, ამიტომ გამონაკლისი ბელგიის სამეფო კორონავირუსის შემთხვევების თვალსაზრისით ვერ იქნებოდა. ამ კვირაში წინა 7 დღესთან შედარებით 75%-ით გაიზარდა ინფიცირებულთა რიცხვი ყოველდღიურად და საშუალოდ იყო ამ კვირის განმავლობაში ყოველდღე 898 ახალი ინფიცირებული. პიკი იყო, როგორც სპეციალისტებმა განაცხადეს, 14 სექტემბერს, როდესაც დაფიქსირდა 1625 ახალი შემთხვევა. კრიზისის ცენტრში თქვეს, რომ ამ დღეს ჩატარდა ქვეყანაში 28
6000 ტესტი. 15 სექტემბერს ჩატარდა 38700 ტესტი და ინფიცირებული გამოვლინდა 898. ამიტომ თქვენს რომ ხშირად ტესტების რაოდენობას ინფიცირებულთა რიცხვთან და ზრდასთან საერთო არ აქვს და ეს არის დამოკიდებული იმაზე თუ როგორ მიმდინარეობს ვირუსის გავრცელება. ამბობენ რომ ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას რომ კორონავირუსმა ბელგიაში ხასიათი შეიცვალა, ეს იქიდან გამომდინარე რომ მაგალითად 1625 ახალი შემთხვევა ყოველდღიურად თითქმის 900 და კრიტიკულ მდგომარეობაში არის ამ ეტაპზე ბელგიის საავადმყოფოში 39 პაციენტი. იმ დროს როდესაც მაგალითად 1800 შემთხვევა იყო აპრილში და ათასობით პაციენტი იმყოფებოდა კრიტიკულ მდგომარეობაში, ხელოვნურ სუნთქვაზე, ინტენსიურ განყოფილებაში. ჯერჯერობით შეზღუდვების გამკაცრებაზე საუბარი არ არის. სპეციალისტებმა თქვეს, რომ ეს არის ცხოვრება კორონავირუსთან ერთად. თქვენთან საუბრის შემდეგ ტესტის გასაკეთებლად მივდივარ. ბერძენი ვარ, ბრიუსელში ვცხოვრობ და ძალიან ხშირად მიწევს ათენში მგზავრობა. ტესტის გაკეთებაც პრობლემა გახდა და მგზავრობაც. პირბად ეს სულ მიკეთია, მაგრამ არ ვიცი თავის დაცვას როგორ შევძლებ. ძალიან ბევრი ნეგატიური ინფორმაცია მოდის ტელეეკრანიდან კორონავირუსთან დაკავშირებით. ისიც არ მგონია ნორმალური იყოს, რომ სკოლაში ბავშვს ერთხელაც თუ დაახველებს, სთხოვენ სიფრთხილე გამოიჩინოს და იზოლაციაში გადავიდეს. მე მშვიდ ცხოვრებას ვეწევი. ნაკლები კონტაქტი მაქვს ხალხთან და ვფიქრობ, არ უნდა შემხვდეს კორონავირუსი. სტუდენტი ვარ, მომავალი კვირიდან გვეწყება სწავლა. გაგვაფრთხილეს, რომ 50% ისევ დისტანციურად გვექნება ლექციები. ბებია და ბაბუა იზოლირებული ყავს და საერთოდ ვერ ვნახულობთ. ასე ვიცავთ მათ. ყველა კონტაქტს დღიურში აღვნიშნავ, რომ ინფექციის შემთხვევაში ზუსტი ინფორმაცია მქონდეს. ბელგიამ თავის დროზე, როდესაც ევროკომისიამ შექმნა უსაფრთხო ქვეყნების სია, არ გაითვალისწინა ეს რეკომენდაცია და გარე საზღვრები არ გახსნა. მით უმეტეს ეხლა, როდესაც გაზრდილია ინფიცირებულთა რაოდენობა, ამ გადაწყვეტილების გადახედვა ჯერჯერობით არ იგეგმება. ბელგიის ძალიან დიდი ნაწილი არის წითელი ზონა, უმეტესი ნაწილი არის მუქი ნარინჯისფერი. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც ბელგიიდან მგზავრობ ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში, უმეტესწილად ჩვენ გვჭირდება COVID ტესტი, რომელიც არის ჩატარებული არა უმეტეს 72 საათისა და 14-დღიანი კარანტინი. და სხვა თემები. ქართული ოცნების ლიდერები რეგიონების მასშტაბით მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენას განაგრძობენ. ვანის, ხონის, სამტრედისა და წყალტუბოს ოლქში მართველი გუნდის სახელით გივი ჭიჭინაძე იბრძოლებს. წარდგენის ღონისძიება გალაქტიონ ტაბიძის სახლ-მუზეუმის ეზოში გაიმართა. სწორედ სოფელ ჭყვიშიდან დაიწყო გივი ჭიჭინაძის გაცნობა მოსახლეობისთვის. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდნენ ოცნების ლიდერები, მათ მოსახლეობას საკუთარი გეგმები გააცნეს. ადგილობრივებს მიმართა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმაც. ქართული ოცნების ყველაზე მნიშვნელოვანი სამიზნე იყო ადამიანი, მისი ღირსება, სამართლიანობა. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ შეუძლებელია სახელმწიფო არ ზრუნავდეს და არ ფიქრობდეს ბავშვებზე. და მათი საუკეთესო ინტერესები არ იყოს სახელმწიფოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ისევე როგორც შეუძლებელია სახელმწიფო არ ფიქრობდეს ჩვენს ღვაწმოსილ მოხუცებზე. და სამარცხვინო იყო, როდესაც პენსიის ზრდა არჩევნების წინ იყო ყოველთვის რაღაც პოლიტიკური სპეკულაციების საგანი. და დღეს ჩვენ შევძელით ის, რომ საკანონმდებლო დონეზე ეს არის შეტანილი კანონში, რომელიც გარანტიას აძლევს თვითონ პენსიონერს ყოველწლიურად ეკონომიკის ზრდის პარალელურად, რომ მისი შემოსავალი გაიზარდოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ვიმყოფები ამ მშვენიერ მხარეში, ამ ლამაზ მუნიციპალიტეტში, რომელიც ჩემ მშობლიურ სამტრედიასთან ძალიან ახლოს არის. ამაყივა, რომ დღეს ვიმყოფები ქალაქში, რომელიც ფასდაუდებელ ისტორიულ თუ კულტურულ საგანძურს ინახავს. ყველაზე კარგად თქვენ იცით, რომ 2012 წლის შემდეგ ქვეყანაში და მათ შორის კონკრეტულად ვანში ვითარება კარდინალურად შეიცვალა უკეთესობისკენ. დღეს უზრუნველყოფილია მშვიდობა და სტაბილური განვითარების შესაძლებლობა. ქვეყანაში უმთავრესი ღირებულება არის ადამიანი. ჩვენ კარგად გვახსოვს ის წლები,
თუ რა დამოკიდებულება იყო კონკრეტული ადამიანების მიმართ, ვისაც ჰქონდა განსხვავებული მოსაზრება. იმ ადამიანების მიმართ, იმ ოჯახების მიმართ, ვისაც ჰქონდა განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები. ჩვენ გვეგმობთ, რომ გავაგრძელოთ ფუნდამენტური რეფორმები განათლების სექტორში, ჩვენ გავზარდეთ ხელფასები, ჩვენ გავზარდეთ დაფინანსება განათლებაში და ჩვენ გვჯერა, რომ განათლებით თქვენი შვილები, ახალი თაობა შეძლებს უფრო წარმატებული, ეკონომიკურად უფრო ძლიერი სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. გეგმავთ ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებას, ჩვენ გეგმავთ, რომ თავისუფლების, ადამიანის უფლებების, საგარეო პოლიტიკის სფეროში კიდევ უფრო გავაღრმავოთ და გავაძლიეროთ ჩვენი წარმატებები. მე მინდა მხარდაჭერა გამოვთქვა ბატონი გივი ჭიჭინაძის მიმართ, რომელიც ფიქრობ, რომ იქნება თქვენი საუკეთესო წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. რატომ? იმიტომ, რომ ეს ადამიანი არის სამშობლოს სიყვარულის, წესიერების, უანგარო მოღვაწეობის და მუშაობის მაგალითი. თამამად შემილი აღნიშნო, რომ კარგად ვიცნობ ვანის მუნიციპალიტეტს, ყველა სოფლის პრობლემა ვიცით ზეპირად. ვეცდები, რომ აქტიურად ვიზუნო ჩვენი ამორჩევლის საერთო და თუ პიროვნული პრობლემების მოგვარებისათვის. მიემაყება, რომ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ძალისხმევით ვანის მუნიციპალიტეტში განხორციელდა სხვილი პროექტები, მოეწყო საგზაო ინფრასტრუქტურა, რეაბილიტაცია და რეკონსტრუქცია ჩაუტარდა სკოლებს, საბავშვო ბაღებს, თეატრებს, მოეწყო დიდი კალისტრატა და სინცადის სახმუზეუმი. მთავარი ფასეულობა საერთოდ ჩვენთვის არის ადამიანი, ამიტომ მუდმივად ვიზრუნებთ, რომ სათანადოდ იყოს დაფასებული პედაგოგების, მედიკოსების, ტურიზმის და სოფლის მეურნეობის მომსახურების სფეროში დასაქმებულთა ღვაწლი. საარჩევნო კამპანიას განაგრძობს ქართული ოცნების კასპისა და გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ხოჯევანიშვილი. ამჯერად საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლების მოსახლეობას შეხვდა. კანდიდატმა სამომავლო გეგმებსა და ბოლო პერიოდში განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრა, რამაც მისი თქმით მნიშვნელოვნად გააუმჯობესა ადგილობრივთა საცხოვრებელი პირობები. ძალიან მნიშვნელოვანია უშუალო კომუნიკაცია ჩვენი სოფლების და ქალაქების მოსახლეობასთან. უშუალო კომუნიკაციის დროს დგება ბევრი ისეთი საკითხი, რომლის გადაწყვეტაც და სწორი მიმართულების მიცემა ადგილზევე ხდება. რაც ადგილზევე ხდება, ამ საკითხებს ვინიშნავთ და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი წლების განმავლობაში გარკვეული ეტაპებით, ეტაპობრივად აუცილებლად მოახდენთ მათზე რეაგირებას. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 5 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუსჯიზე, ასევე უსმინეთ რადიო იმედს.